Շինական საქმეთა სამინისტრომ ნარკო დანაშაულის ბრალდებით ორი პირი დააკავა. Ერთ-ერთი მათგანი სასაზღვრო გამტარ პუნქტ სადახლოში, ხოლო მეორე გარდაბანის რაიონში ვაზის უბნის დასახლებაში. ნარკოტიკული საშუალებების უკანონო შეძენა, შენახვისა და გასაღების ბრალდებით დააკავეს. უცხების ინფორმაციით, სამართალდამცველებმა ორივე დაკავებული საცხოვრებელი სახლის ჩხრეკისას ნარკოტიკული საშუალებები ამოიღეს, რომელზეც დანიშნულია შესაბამისი ექსპერტიზა. გამოძიების ცნობით, ბრალდებულები ნარკოტიკული საშუალებას სისტემატურად ყიდდნენ პოლიციამ. დაკავებულების მიერ გაყიდული ნარკოტიკული საშუალება მეტადონი ნივთმტკიცებად ამოიღეს. გამოძიება ნარკოტიკული საშუალების უკანონო შეძენა, შენახვისა და გასაღების ფაქტზე მიმდინარეობს. ნარკოტიკების უკანონო შეძენა, შენახვისა და გასაღების ბრალდებით ორი პირი დავაკავეთ. მათი საცხოვრებელი სახლები ჩხრეკისას ნარკოტიკული საშუალებები ამოიღეთ. დავადგინეთ, რომ ბრალდებულები ნარკოტიკებს სისტემატურად ყიდნენ. დაკავებულების მიერ გაყიდული მეტადონი ნივთმტკიცებად ამოიღეთ. გამოძიება ნარკოტიკული საშუალების უკანონო შეძენა, შენახვისა და გასაღების ფაქტზე მიმდინარეობს.